ამერიკის ხმა წარმოგიდგენთ. გამარჯობა, ეს ამერიკის ხმა, მე ქართლო შარაშენიძე ვარ. თქვენ უყურებთ გადაცემას ხედვა ვაშინგტონიდან. საქართველოს საპარლამენტო არჩევნებამდე ზუსტად ერთი კვირა რჩება და ანალიტიკოსების ნაწილი მიიჩნევს, რომ ეს არის არჩევნები, როცა ქართველმა ხალხმა უნდა აირჩიოს, როგორ საქართველოში სურცხოვრება, დემოკრატიულში თუ ავტორიტარულში. ვისურვებდი ქართულმა ხალხმა გადახედოს ისტორიას, ომის პარტია მოსკოვია და არა დასავლეთი. თავრობის ავტორიტარული ტრაექტორია საფრთხეს უქმნის საქართველოს დემოკრატიულ მომავალს და მისი ხალხის ღრმა ევროატლანტიკურ მისწრაფებებს. ეს არის ამონარიდი განცხადებიდან, რომელიც ჰელსინკის კომისიამ საქართველოს შესახებ მიმდინარე კვირაში გაავრცელა. ქართული ხალხი იმსახურებს მთავრობას, რომელიც პატივცემს მათ უფლებას დემოკრატიულად აირჩიონ საკუთარი ლიდერები და საქართველოს მთავრობა. უნდა შეასრულოს ვალდებულებები თავისი ქვეყნისა და მოქალაქეების წინაშე, თავისუფალი და სამართლიანი არჩევნების ჩატარებით. ანალიტიკოსთა შეფასებებთან ერთად დღევანდელ გადაცემაში გიამბობთ, რა სირთულეების გადალახვა უწევთ შეერთებულ შტატებში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს იმისთვის, რომ არჩევნებში მონაწილეობა შეძლონ. ერთ სართულზე 4 უბნის გახსნა ემსახურება მხოლოდ იმას, რომ ჩაიშალოს არჩევნები. ასევე გიამბობთ, რა როლი აქვს შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებში კანდიდატებისთვის ვარსკვლავების მხარდაჭერას. ახლა სტუდიაში ჩემი კოლეგა საბა გუჯაბიძე შემოგვიერთდება და ერთად განვიხილავთ, რა გზის გავლა უწევთ შეერთებულ შტატებში მცხოვრებ საქართველოს მოქალაქეებს საკუთარი კონსტიტუციური ხმის უფლების გამოყენებისთვის. საბა, გამარჯობა, დიდი მადლობა, რომ ხარ ჩვენთან ერთად. გითხარი ზოგადი სურათი, როგორ შეიცვალა მაგალითად წინა არჩევნებთან შედარებით, მთლიანად საზღვარგარეთ ამორჩეულთა რაოდენობა. ქართლოს გამარჯობა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. ვიტყვი, რომ ეს არის უპრეცედენტო რაოდენობა. გამომდინარე იქიდან, რომ ბოლო წლებში ჩვენ აქტიურად ვადარდებით თვალს, რამდენი ადამიანი რეგისტრირდება საზღვარგარეთ და ამერიკის შეერთებულ შტატებში და ოფიციალური მონაცემები, რაც ცესკომ გამოაქვეყნა, იმაშინა თქვამია, რომ საზღვარგარეთ 100,000-მდე ადამიანმა საქართველოს მოქალაქემ გაიარა რეგისტრაცია. რა შეეხება უშუალოდ ამერიკის შეერთებულ შტატებს, აქ დარეგისტრებულია რამდენიმე ათასი ადამიანი, ყველაზე დიდი რაოდენობით არის ნიუ-იორკში და სწორედ აქედან გამომდინარე ცესკომ წელს მიიღო უპრეცედენტო გადაწყვეტილება და წინა საპარლამენტო არჩევნებიდან, რომელიც 2020 წელს გაიმართა, წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში 2/3 საარჩევნო უბანი გაიხსნება და საერთო ჯამში წელს ამერიკაში იქნება სულ 6 საარჩევნო უბანი. თუმცა საუბარია იმაზე, რომ ნიუ-იორკში განთავსებული იქნება 4 საარჩევნო უბანი, ერთი განთავსებული იქნება ვაშინგტონში, დედაქალაქში და ასევე დასავლეთ სანაპიროზე, სან-ფრანცისკოზე. მაყურებელს რო ავუხსნათ, რას ნიშნავს ეს ფერადი წერტილები, რომლებიც რუკაზე გაქვს წარმოდგენილი და რა არის თავარი პრობლემები, რასაც ამომრჩევლები აწყდებიან ახლა შეერთებულ შტატებში? თავარი პრობლემა ის არის, უბრალოდ რაც შენ ახსენე და მაყურებელს შეუძლია რუკაზეც დაინახოს, თავარი პრობლემა რა არის? ანუ შტატები დაშორებულია, ძალიან ბევრი შტატი დაშორებული არის უშუალოდ საარჩევნო უბანს. სტაფილოსფერად მონიშნული შტატები ხმას მისცემენ სან-ფრანცისკოში, წითლად მონიშნული შტატები ხმას მისცემენ ნიუ-იორკში, ხოლო მწვანედ მონიშნული შტატები ხმას მისცემენ ვაშინგტონში. ზუსტად ამაზე მინდა კითხო, ხომ არ გიფიქრია იმის შესახებ, მაგალითად თუ საქართველოს მოქალაქე, რომელსაც სურს არჩევნებში მიიღოს მონაწილეობა, ცხოვრობს მაგალითად ტეხასის შტატში, ნების რომელიმე ქალაქში და ის ფერები გვატყობინებს, რომ ის მას ხმის მისაცემად მოუწევს მოგზაურობა სან-ფრანცისკოში. დაახლოებით რა მანძილზე არის საუბარი, უფრო მარტივად რო აუხსნათ მაყურებელს, და ასევე რა ხარჯებზე არის საუბარი? საშუალოდ ტეხასიდან სან-ფრანცისკოში იმისათვის რომ ჩაფრინდე არის დაახლოებით 2150 კილომეტრი. უფრო თვალსაჩინო რო იყოს ჩვენი მაყურებლისთვის, შეგვიძლია ვთქვათ, რომ მაგალითად ეს იგივე მანძილია, რაც მაგალითად თბილისიდან ადამიანი გაფრინდეს მაგალითად პოლონეთის დედაქალაქში, ან წავიდეს რომელიმე ევროპულ ქვეყანაში სამოგზაუროდ. იმისათვის რომ მაგალითად ტეხასი და ჩავიდეს სან-ფრანცისკოში ადამიანი, ჭირდება გამოიყენოს შიდა რეისი, ხომ? ანუ ამერიკაში შიდა რეისები საკმაოდ ძვირია და არ არის ეს IAPI საშუალება, განსაკუთრებით როცა პარასკევს უწევთ ფრენა და ბევრ ადამიანს, ბევრ საქართველოს მოქალაქეს მოუწევს პარასკევს გაემგზავროს ამ თუ იმ შტატში, რაც ფრენისთვის საკმაოდ ძვირია. გამომდინარე იქიდან, რომ მაგალითად 4 შაბათს თუ ღირს გარკვეული ბილეთი $250, შეიძლება პარასკევს ეს ფასი $500-საც აჭარბებდეს. ასეთი ბილეთების საშუალო ფასი დაახლოებით არის $150-დან $250-მდე. სამივე შტატი, სადაც ხმის მიცემა იქნება, უბრალოდ ორი შტატი და ამერიკის შეერთებული შტატების დედაქალაქი, ამერიკის ტოპ 10 ყველაზე ძვირ ქალაქებს შორის არიან. სხვადასხვა კვლევით პირველ და მეორე ადგილებს ყველა ამ კვლევაში სან-ფრანცისკო და ნიუ-იორკი ინაწილებს.
ხანგრძლივებენ და სადღაც სხვადასხვა კვლევის მიხედვით ამერიკის შეერთებული შტატების დედაქალაქი მე-7 ადგილზეა. ამერიკის მთავრობას რომ დავეყრდნოთ თუ რამდენია საშუალოდ დღიური ხარჯი ამა თუ ამ ჩამოთვლილ ქალაქებში სან-ფრანცისკოში, ნიუ-იორკში და ვაშინგტონში. ამერიკის მთავრობა ამბობს რომ საშუალო ხარჯი დღიურად ერთ ადამიანზე მხოლოდ 65-დან $95 არის და ბოლო საბა მინდა კითხო რომ ძირითადად ეს სამივე უბანი გახსნილია დიპლომატიურ წარმომადგენლობაში, მათ შორის გვაქვს ორი საკონსულო ნიუ-იორკსა და სან-ფრანცისკოში, ერთი საელჩო დედაქალაქში. ძირითადად ცნობილია რომ ბრუკლინი არის უბანი, სადაც ქართველები არიან მრავლად დასახლებული. მაგრამ ასევე ცნობილია რომ ფილადელფია შეიძლება ვერ აჭარბებდეს ბრუკლინს, მაგრამ ასევე ბევრი ქართველია. რატომ ვერ მოხერხდა მაგალითად გახსნილიყო საარჩევნო უბანი ფილადელფიაში და მათაც კი არ ქონოდათ იძულება რომ წასულიყვნენ მანჰეტენზე ხმის მისაცემად. საკონსულოებისა და დიპლომატიური უწყებების მიხედვით მოხდა რომელ შტატში არის განთავსებული მაგალითად საკონსულოები ან საელჩო განთავსებული ამის მიხედვით მოხდა გადაწყვეტების მიღება. იმისათვის რომ ერთი უბანი გაიხსნას არის საჭირო 50 ადამიანი და მაქსიმუმი უბანზე უნდა იყოს რეგისტრირებული 3000 ადამიანი. ნიუ-იორკში ძალიან ბევრი ქართველი ცხოვრობს როგორც ჩვენ აღნიშნეთ, მაგრამ პენსილვანიაში ძალიან ბევრი ქართველი ცხოვრობს უკვე წლებია, თუმცა მათ ყოველწლიურად წავთ რომ სადღაცას 300-დან 400 კილომეტრამდე დაფარონ იმისათვის რომ ხმა მისცენ. ამას ისინი ყოველწლიურად აკეთებენ, როდესაც მათ უწევთ არჩევნებში მონაწილეობა და სურვილი აქვთ რომ არჩევნებში მიიღონ მონაწილეობა. დიდი მადლობა საბა, ნიუ-იორკში როგორ მიმდინარეობს ამზადისი არჩევნების ამზადისი და ასევე რა პრობლემებს აწყდებიან იქ მცხოვრები საქართველოს მოქალაქეები ამ შესახებ ჩვენი კოლეგა თამუნა ქემერტელიძე მოგვიყვება სულ ცოტა ხანში. ნიუ-იორკიდან გვერდება თამუნა. თამუნა, თუ შეგიძლია გვითხრა რა არის მთავარი გამოწვევები, რაზეც საქართველოს მოქალაქეები, ვისაც სურვილი აქვს ხმამისცეს არჩევნებში, შენთან საუბრობენ. თამუნა, ქართლის ბოლო მონაცემებით, რომელიც ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ მოგვაწოდა, საერთო ჯამში ამერიკის შეერთებულ შტატებში 14010 ამომრჩეველი ფიქსირდება ადგილი, სადაც მე მიმყოფები საქართველოს გენერალური საკონსულოა განთავსებული და სწორედ აქ ამ შენობაში უნდა გაიხსნას 4-ვე საარჩევნო უბანი და 4-ვე მათგანი ერთ სართულზე მდებარეობს. ამომრჩევლები შიშობენ, რომ ერთი შენობა ამდენი ამომრჩევლის გატარებას ვერ შეძლებს. ჩვენი მთავარი კითხვა ცენტრალურ საარჩევნო კომისიასთან ეს იყო, თუ რატომ გადაწყდა 4-ვე საარჩევნო უბნის ერთ ლოკაციაზე გახსნა, რაზეც ცესკოში გაგვიმარტეს, რომ ზოგადად საარჩევნო უბნები იხსნება იქ, სადაც საკონსულოებია განთავსებული. 4-ვე უბანი განთავსებულია აი ამ საკონსულოს მე-4 სართულზე. არის ძალიან ვიწრო დერეფანი. თვითონ საკონსულოს აქვს ორი რაღაც უპატარავესი ოთახი, მაგრამ შეიძლება იქირაონ. მაინც იქ არ არის იმ შესაძლებლობა, რომ აი ამდენი ხალხი გაატაროს ამ პატარა ლიფტებმა და ერთ სართულზე 4 უბნის გახსნა ემსახურება მხოლოდ იმას, რომ ჩაიშალოს არჩევნები. ეს რა თქმა უნდა არის შეგნებულად გაკეთებული, რომ იყოს რიგები, რომ ადამიანებში უკმაყოფილება გამოიწვიონ, რომ ადამიანებმა მიიღონ გადაწყვეტილება, იცი რა, მე აღარ ვიქნები აი ამ არჩევნების მონაწილე და წავალ სახში, მაგრამ ტყუილად ნუ გექნება დამის იმედი. ძალიან ჩვეულებრივად შეიძლებოდა ეს უბნები გადანაწილებულიყო სხვადასხვა ლოკაციაზე, თუნდაც ერთი უბანი გახსნილიყო ბრუკლინში, სადაც ქართული ემიგრაციის ბირთვია, ასე ვთქვათ, ამერიკაში. და ეს ძალიან გაადვილებდა თუნდაც იმ დღეს ადამიანების მოსვლას. წინასაარჩევნოც ასევე საკმაოდ ბევრი კითხვები გაჩნდა საიმიგრაციო პროცესებთან დაკავშირებით. კერძოდ, ამომრჩეველთა გარკვეული ნაწილი მიიჩნევს, რომ იმ შემთხვევაში, თუ ისინი მონაწილეობას მიიღებენ არჩევნებში, შესაძლებელია სამართლებრივ პროცესებს, რომელიც მათი დოკუმენტების სისრულეში მოყვანას ემსახურება, გარკვეული შეფერხებები შექმნას. რაზეც იურისტებს ცალსახა პასუხი აქვთ, რომ არჩევნებს და საიმიგრაციო პროცესებს ერთმანეთთან არანაირი საერთო არ აქვს და ნებისმიერ ადამიანს შეუძლია არჩევნებში მონაწილეობის მიღება. საერთოდ კავშირში არ არის საემიგრაციო მათი სტატუსი ან მიმდინარე საქმე, თუნდაც იყვნენ არალეგალურად შემოსულები, თუნდაც არ ქონდათ საბუთი. ამერიკის სტატუსი და საემიგრაციო მდგომარეობა მიმდინარე საქმე არის ცალკე საკითხი, ეს არის კონფიდენციალური და არავითარ კავშირში და ურთიერთობაში არ არის არც საქართველოს საელჩოსთან, არც საქართველოს საკონსულოსთან. მითუმეტეს ხმის უფლების გამოყენება უნდა მოქალაქეს, რომ დააფიქსიროს თავისი აზრი.
არჩევნებზე საუბრისას ჩვენთან საუბარში ამომრჩეველი ასევე ხაზს უსვამს, რომ უცხოეთში, მათ შორის ნიუ-იორკშიც, არჩევნები ძველი მეთოდით, ტრადიციული მეთოდით, არა ელექტრონულად ჩატარდება, რაც საკმაოდ ბევრ დროს საჭიროებს. მოკლედ, ნახოთ, როგორ და რა ვითარებაში ჩაივლის არჩევნები ნიუ-იორკში. მანამდე კი გეტყვით, რომ სულ ჯამში საზღვარგარეთ 42 ქვეყანაში ამომრჩეველს 67 საარჩევნო უბანი მოემსახურება. ეს თამუნა კემერტელიძე იყო ნიუ-იორკიდან. ვაშინგტონში კი ანალიტიკური წრეების წარმომადგენლებს თხოვეთ შეეჯამებინათ, როგორ მივიდა საქართველოს საპარლამენტო არჩევნებამდე. როგორია წინასაარჩევნო გარემო და მოლოდინები მართველი პარტიის წინასაარჩევნო კამპანიის კვალდაკვალ. მეც სიუჟეტში გიამბობთ. საქართველოს საპარლამენტო არჩევნებამდე სულ უფრო ნაკლები დრო რჩება. ვაშინგტონის ანალიტიკური წრეების წარმომადგენლებს ვკითხეთ, როგორ მივიდა ქვეყანა ამ არჩევნებამდე. თითქმის ყველაფერი იმ ძველი პრობლემებიდან, რაც წინასაარჩევნო ციკლებში გვინახავს, კვლავ ადგილზე რჩება. ესაა ადმინისტრაციული რესურსების ბოროტად გამოყენება, ამომრჩეველთა დაშინება, ზეწოლა საჯარო მოხელეებზე. ქართულ არჩევნებში ეს ყველაფერი დიდი ხნის პრობლემაა. ამასთან ერთვის შეშფოთების ახალი მიზეზები. ეს არჩევნები უცხოეთის აგენტების შესახებ კანონის კონტექსტში მიმდინარეობს. ეს არის კანონი, რომელიც ქართული სამოქალაქო საზოგადოების თავზე დამოკლეს მახვილივით კიდია. მართველი პარტია ხელისუფლების მიერ წინასაარჩევნო ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების შესახებ მიმომხილველების დაკვირვებას თუ მედიის მიერ გავრცელებულ ცნობებს უარყოფს. თუმცა ეს არ არის ერთადერთი რამ, რაც ანალიტიკოსებს საქართველოში არსებულ წინასაარჩევნო გარემოში აშფოთებთ. როდესაც არის არჩევანი ავტორიტარიზმსა და დემოკრატიას შორის, ანარჩევანი რუსეთისკენ მიმხრობის, რომელსაც საქართველოს 20% აქვს ოკუპირებული. ფიქრობ და ვიმედოვნებ, ქართული ხალხისთვის ეს იმდენად ცხადია, რომ ისინი სწორ არჩევანს გააკეთებენ. დიახ, ფიქრობ, რომ ახლა ქართულ ხალხს არჩევანი ავტორიტარიზმსა და დემოკრატიას შორის აქვს. როდესაც ქართული ოცნების ლიდერები ამბობენ, რომ არჩევნების შემდეგ ოპოზიციას აკრძალავს და მის კრიმინალიზაციას გეგმავენ, რა არის სხვა თუ არა ავტორიტარიზმის გემსვლელობა? ეს არაა ხალხი, ვისაც დემოკრატიის აშენება სურს. ესენი არიან ადამიანები, რომლებსაც სურთ აშენონ ერთპარტიული სისტემა, სადაც ქართულ ოცნებას საკონსტიტუციო უმრავლესობა აქვს და იმას აკეთებს, რაც მოესურვება. მათ სურთ რუსების მიმართ კეთილგანწყობილნი იყვნენ. სურთ გაიმეორონ მოსკოვის პროპაგანდა და ამით იმედოვნებენ, რომ რუსეთი ქვეყანას დაეხსნება. ეს ილუზიაა. თქვენ ნახეთ, რა მოხდა 2008 წელს. ვისროვდი ქართულმა ხალხმა გადახედოს ისტორიას. ომის პარტია მოსკოვია და არა დასავლეთი. იქნება თუ არა არჩევნები თავისუფალი და სამართლიანი, ეს არის მთავარი კითხვა, რაც ანალიტიკოსებს ახლა აქვთ. მათმა ქმედებებმა გააჩინა ლეგიტიმური კითხვები. იქნება თუ არა თავისუფალი და სამართლიანი, ჭეშმარიტად დემოკრატიული არჩევნები? თუ ეს იქნება თავისუფალი და სამართლიანი არჩევნები, შეერთებული შტატები მიესალმება გამარჯვებულს და ვფიქრობ, ზოგიერთი პრობლემა, რაც ბოლო წლებში საქართველოს შეერთებულ შტატებს შორის ურთიერთობებში გაჩნდა, გაქრება. მაგრამ თუ არჩევნები გაყალბდება და ვინახავთ მანიპულაციას, ამ შემთხვევაში ვფიქრობ, პრობლემები, რასაც ორმხრივ ურთიერთობებში ვხედავთ, კიდევ უფრო გამწოვდება. ფიქრობ, თუ არჩევნებს გააყალბებენ, ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ძალიან ძიმე სანქციები დაწესდება. ძალაუფლების მშვიდობიანი გადაბარება არის თუ არა ქართული ოცნება მზად ამისთვის, თუ არჩევნებში დამარცხდება? ეს არის კიდევ ერთი საკითხი, რაზეც ანალიტიკოსები მსჯელობენ. სამწუხაროდ, საქართველო მივიდა იმ მომენტამდე, როცა წაგება არჩევანი უბრალოდ არ არის. ძირითადად ისე ხდება, რომ დამარცხების შემდეგ ან იდევნები, ან ციხეში ქსვამენ. ეს არ არის მარტივი გზა, განსაკუთრებით ისეთი ადამიანისთვის, როგორიც ბიძინა ივანიშვილია. თუ ის დამარცხდება, სავარაუდოდ ის შიშობს და შეიძლება ამაში არცდებოდეს, რომ რაიმე სახით დაისჯება. ქვეყნის დატოვება მოუწევს, შესაძლოა სისხლის სამართლის ბრალდებაც კი წაუყენონ. სხვა ქვეყნებში მინახავს, რომ ხალხი ძალაუფლების შენარჩუნებას ცდილობს, რადგან მარცხი მათთვის არჩევანი არ არის. ასევე ქართული ოცნების რიტორიკა აჩენს განცდას, რომ მარცხი მათთვის მიუღებელია. ამ რიტორიკით ისინი ქმნიან საბაბს, როგორ უარყონ არჩევნების შედეგები. მე არ ვამბობ, რომ ისინი არჩევნებში აუცილებლად დამარცხდებიან. მე ვამბობ, რომ თუ ისინი წააგებენ, ამ მოცემულობისთვის შექმნეს საფუძველი იმის საბაბად, თუ როგორ თქვან უარი შედეგებზე, ისე როგორც ეს მაგალითად ვენესუელაში მოხდა. იმედი მაქვს, ვცდები. საქართველოს პარლამენტის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარე ამერიკის ხმას ეუბნება, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ბუნდოვანება არ არსებობს. ჩვენ მივიღებთ ქართველი ხალხის გადაწყვეტილებას, როგორიც არ უნდა იყოს ის. შესაბამისად, მე ვფიქრობ, რომ აქ ყველანაირი ორაზროვნება და სპეკულაციები გამორიცხულია. ჩვენ მივიღებთ იმ გადაწყვეტილებას, რომელსაც ქართული ხალხი მიიღებს, მაგრამ ამავდროულად მინდა ვთქვა, რომ ჩვენ დარწმუნებული ვართ იმაში, რომ ქართული ხალხის უდიდესი უმრავლესობა
ხარს დაუჭერს სწორედ ქართულ ოცნებას. ვაშინგტონის ანალიტიკურ წრეებში ამბობენ, რომ ერთადერთი რამ, რაც დასავლეთ სურს, საქართველოში დემოკრატიის შენარჩუნება და როგორც ვაშინგტონში, ასევე ბრიუსელში მიესალმებიან ნებისმიერს, ვინც სამართლიან და თავისუფალ არჩევნებში გაიმარჯვებს. შეერთებული შტატების საპრეზიდენტო არჩევნებამდე კი ზუსტად 17 დღე რჩება. ჩემი კოლეგა მაია ქვარცხავა გაგვაცნობს, როგორია საპრეზიდენტო კანდიდატების წინასწარი რეიტინგები ამ დროისთვის. მაია, გამარჯობა, მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. ძირითადად ხედავთ, რომ არის მჭიდრო რბოლა, რასაც უწოდებენ შეერთებულ შტატებში, ხომ არ არის რაიმე სიახლე? სიახლე ამ კვირაში ისეთი მნიშვნელოვანი არ ყოფილა. ორივე კანდიდატი თითქმის ინარჩუნებს იგივე პოზიციებს, რაც აქამდე ჰქონდა და რაზეც ჩვენ წინა გადაცემებში ვისაუბრეთ. მე შემიძლია რამდენიმე ახალი კვლევა მოგიყვანო ამის მაგალითად. ერთ-ერთი არის როიტერის და იფსოსის ერთობლივი კვლევა, რომლის მიხედვითაც კვლავ 4%-ით წინ არის კამალა ჰარისი. ანალოგიურ შედეგებს აჩვენებს კიდევ ერთი გამოკითხვა, რომლის ავტორები არიან, ყოველ შემთხვევაში მათი დაკვეთით გააკეთა, ეს არის ეკონომისტი და იუგოვი. მათი კვლევაც იგივე უპირატესობას აჩვენებს დემოკრატი კამალა ჰარისის. განსხვავებული შედეგები აქვს ფოქსის კვლევას. ფოქსის კვლევის მიხედვით 2%-ით წინ არის დონალდ ტრამპი. ეს საუბარია ეროვნულ გამოკითხვაზე. რაც შეეხება მერყევ შტატებს, აქ განსხვავებული შედეგებია, აქაც ოღონდ საპირისპირო გაგეცინება, მაგრამ ამ შემთხვევაში ფოქსის გამოკითხვა აჩვენებს, რომ ამ მერყევ შტატებში კამალა ჰარისია დაწინაურებული. NPR-ის გამოკითხვა კი აჩვენებს, რომ დაწინაურებულია დონალდ ტრამპი. საბოლოო ჯამში რომ შევაჯამოთ, სურათი ყველა ნიშანია ახლა იმის, რომ მომდევნო არჩევნები 5 ნოემბერს ამერიკის შეერთებულ შტატებში იქნება ძალზე კონკურენტული. მაი, ყოველთვის განსაკუთრებული ინტერესი წვევს საზოგადოებაში, როდესაც ხედავენ, რომ მათი საყვარელი თუ არასაყვარელი ვარსკვლავი მხარს უჭერს კონკრეტულ საპრეზიდენტო კანდიდატს. რა როლი შეიძლება ჰქონდეს მათ მხარდაჭერას, საჯარო მხარდაჭერას კონკრეტული კანდიდატის მიმართ? ამის გაზომვა სტატისტიკურად ძალიან ძნელია. ყოველ შემთხვევაში სპეციალისტები ამას გვიდასტურებენ. მაგრამ რა თქმა უნდა, მათ აქვთ გარკვეული გავლენა. უბრალოდ ეს გავლენა შემოიფარგლება არა იმით, თუ ვის აირჩევენ, არამედ იმით, რამდენად მოხდება ამ მრჩეველთა მობილიზაცია და რამდენად მივლენ ისინი საარჩევნო უბნებზე. მაგალითად, ის რომ ელონ მასკი დაუშვათ ხარს უჭერს დონალდ ტრამპს, ან ჯორჯ კლუნი მხარს უჭერს კამალა ჰარის, ეს თავისთავად არ ნიშნავს, რომ მათი თაყვანისმცემლები ამ არჩევნებზე მივლენ, ხო? ისინი შეიძლება დაუშვათ ჯორჯ კლუნის თაყვანისმცემლებს, მოსწონდეთ კამალა ჰარისი, მაგრამ არ მივიდნენ არჩევნებზე. და ძალიან ბევრია ასეთი, მერწმუნეთ, მილიონობით ახალგაზრდა, რომელიც ყოველწლიურად ელექტორატს უერთდება და ცდილობენ აი მათ მობილიზაციას. ასევე ზრდასრულ ადამიანებში ხშირად ადგილს იცვლიან, ამერიკაში ხშირად გადადიან ერთი შტატიდან მეორეში, ან ერთი საგრაფოდან მეორეში. ამ შემთხვევაში თავიდან უნდა დარეგისტრირდე. აი ამაზე აქვთ მათ გავლენა, ანუ ამ მრჩეველთა მობილიზაციაზე. დიდი მადლობა მაია, ახლა კი წარმოგიდგენთ სიუჟეტს ამერიკელი ვარსკვლავების შესახებ, რომელმაც გადაწყვიტეს სასურველ კანდიდატს მხარი საჯაროდ დაუჭირონ. ტეილორ სვიფტმა, ამერიკის ერთ-ერთმა ყველაზე გავლენიანმა ვარსკვლავმა, სექტემბერში გამოაცხადა, რომ პრეზიდენტის პოსტზე მხარს კამალა ჰარისს უჭერდა. თქვა, რომ ის მტკიცენების ნიჭიერი ლიდერია. მისი თაყვანისმცემელი ჯასლინ კაური, დემოკრატთა კლუბის თავმჯდომარე ვისკონსინის შტატის მარკეტის უნივერსიტეტში, ამბობს, რომ მომღერლის ნაბიჯს მიესალმება, მაგრამ არ თვლის, რომ ეს არჩევნებზე დიდ გავლენას იქონიებს. არ მგონია მან ამ მომრჩეველთა აზრი შეცვალოს, თუმცა მიმაჩნია, რომ ეს ნაბიჯი გავლენას ახალგაზრდა ამ მომრჩეველთა მობილიზაციაზე მოახდენს. მათ საარჩევნო უბანზე გამოიყვანს და შესაძლოა ხმა დემოკრატებს მისცენ. სოციალურ მედიაზე გამოქვეყნებული ვიდეოს საშუალებით დემოკრატებს მხარდაჭერა ლეგენდარულმა მუსიკოსმა ბრიუს სპრინგსტინმა საჯაროდ გამოუცხადა. კამალა ჰარისი და ტიმ ვოლცი ერთგული არიან ხედვის, რომელიც ამ ქვეყანაში განურჩევლად ყველას პატივისცემას გულისხმობს, კლასის, რელიგიის, რასის, პოლიტიკური შეხედულებისა და სექსუალური იდენტობის მიუხედავად. ვარსკვლავთცვენა არც რესპუბლიკელთა მხარეს აკლია. პარტიის ეროვნულ ყრილობაზე ერთ-ერთი ყველაზე სამახსოვრო ჭიდაობის ლეგენდის, ჰალკ ჰოგანის გამოსვლა იყო, რომელმაც დონალდ ტრამპს აღუთქვა მხარდაჭერა. და ე ტრამპომანია ქვეყანას მოედოს ძმებო, და ე ტრამპომანიამ ისევ გაიმარჯოს და ქვეყანა ისევ დიადი გახადოს. იმავე ყრილობაზე ქანთრის ვარსკვლავმა ქიდ როკმაც იმღერა, რომელიც ასევე ტრამპს უჭერს მხარს.
ღმერთმა დალოცოს ტრამპი და ღმერთმა დალოცოს ამერიკა. ტეილორ სვიფტ სოციალურ ქსელებში მილიონობით მიმდევარი ჰყავს. ვარაუდობენ, რომ მისი მოწოდების გამო არჩევნებზე სვიფტის ათასობით თაყვანისმცემელი დარეგისტრირდა. თუმცა ვარსკვლავების რეალური გავლენის გაზომვა ძალზე რთული საქმეა. The critical question is going to be კრიტიკული მნიშვნელობის ის იქნება, რამდენად ჰქონდათ მათ გავლენა იმ ადგილებში, სადაც ამ მრჩეულთა რეგისტრაცია მნიშვნელოვანია და შემდეგ რამდენად აისახება ეს უშუალოდ არჩევნებში აქტიურობაზე. ანალიტიკოსის აზრით, ვარსკვლავების მიერ პოლიტიკოსის მხარდაჭერის ბოლო მომენტში გამოცხადება ელექტორატზე დიდ გავლენას არ იქონიებს. მას შემდეგ, რაც ჯო ბაიდენმა მარათონი დატოვა და მაშინ კამალა ჰარისი ჩაერთო საზოგადოებრივ აზრში მცირე ცვლილების მოწმე გავხდით. თუმცა ვფიქრობ, უმეტესობას გადაწყვეტილება უკვე მიღებული აქვს. ვარაუდობენ, რომ ცნობილ ადამიანებს გავლენა უფრო იმ ამომრჩევლებზე აქვთ, ვისაც გადაწყვეტილება ჯერ არ მიუღია და მათი გავლენაც ძირითადად უმეტესად არჩევნებზე მისვლაში აისახება და არა უშუალოდ მათ არჩევანზე. კაროლინა ბალდერას იგლესიასი, მაია ქვარცხავა, ამერიკის ხმა. ეს ამერიკის ხმაა, მე ქართლ შარაშენიძე ვარ, თქვენ უყურებთ გადაცემას ხედვა ვაშინგტონიდან. მომდევნო შაბათს საქართველოში მნიშვნელოვანი საპარლამენტო არჩევნებია, ამიტომ სატელევიზიო ეთერში ამავე დროს ამავე არხზე 2 ნოემბერს შევხვდებით. მანამდე კი გვეწვიეთ ვებგვერდზე www.amerikishma.com, შემოგვერთით Facebook-ის, Instagram-ის, YouTube-ისა და X-ის ოფიციალურ გვერდებზე. 80 წელზე მეტია ამერიკის ხმა ინფორმაციის სანდო წყაროა.